სიგდილი არ არის რა. მე მხოლოდ გაღმა მხარეს გავედი. მე ისევ მე ვარ. შენ ისევ შენ ხარ. რაც ვიყავით ერთმანეთისთვის, ისევ ისა ვართ საუკუნოდ. ისევ ისე მომმართე, როგორც ყოველთვის მოგიმართავს. ისევ ისე მესაუბრე, როგორც ყოველთვის გვისაუბრია. ნუ დამელაპარაკები სხვა კილოთი. ნუ მიიღებ სამგლოვია, რომ წუხარე იერს. გაიცინე, რაზეც გვეცინებოდა. ილოცე, გაიღიმე, იფიქრე ჩემზე. ჩემთან ერთად ილოცე. ჩემი სახელი ისევ ისე წარმოითქვას, როგორც ყოველთვის წარმოითქმებოდა. ყოველგვარი ზიაწეულობის, ყოველგვარი ნაღველის გარეშე. სიცოცხლე იმასვე ნიშნავს, რასაც მუდამ ნიშნავდა. იგი ისევ ის არის, რაც იყო. ცაფი არ გამწყდა. რატომ გგონი ვარ შენს ფიქრებს გარეთ? იმიტომ, რომ შენს თვალსაწიერს გარეთ ავა, მე შორს არა ვარ. ზუსტად გზის გადაღმა ვარ. ხომ ხედავ, ყველაფერი კარგად არის. ნუტირი, თუ მართლა გიყვარვარ, თუ მართლა იცი, რა არის ღვთის მადლი და სასუფეველი, თუ ძალგიც გაიგონო ანგელოსთა გალობა და ანგელოზებს შორის დამინახო, თუ ძალგიც დაინახო გადახსნილი თვალსაწიერი, საუკუნო სამყოფელი, ახალი ბილიკი, რომელსაც ვადგავარ, თუ წამით ძალგიც ჩემსავით უჭრიტო მშვენიერებას, რომლის წინაშეც ყველა სილამაზე ფერმკრთალდება, როგორ თუ კი საწურთოში აჩრდილთა საუფლოში მხედავდი და გიყვარდი, წარუვალ სიცხადეთა საუფლოში ვეღარ უნდა მხედავდე და გიყვარდე. გწამდეს, როცა სიგდილი შენ საქრის ბორკილებს, როგორც მიამყარა, როცა ერთ დღეს მხოლოდ ღვთისთვის ცნობილ და ღვთისაგან დადგენილ დღეს შენი სულით სასუფეველში შევა, სადაც ჩემმა სულმა შეგასრო, იმ დღეს შენ კვლავ შეხვდები მას, ვისაც უყვარდი, და ისევ ისე უყვარ ხარ. კვლავ ვპოვებ მის გულს, და იმ გულში კვლავ იმავე გრძნობას იპოვე, ოღონდ უფრო განწმენდილს. შეიშრე ცრემლი და ნუტირი, თუ მართლა გიყვარვარ. ნეტარი ავგუსტინე.